მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. შაბათი დღის პროგნოზი. როგორი იქნება შაბათი დღე? დასვენების დღეები. შაბათი და შემდეგ კვირა. მთელი კვირა ელოდებოდით შაბათის მოსვლას. მოვიდა შაბათი. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი შეხვედრა, როგორ წარიმართება დიალოგი? სასიყვარულო ურთიერთობა თუ ფინანსური მდგომარეობა, როგორ იქნება ეს ყველაფერი? ამაზე ინფორმაცია აქვს ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ნახოთ რას გეტყვით. სამი არკანის ინფორმაცია, სამ არკანს ამოვიღებ. პირად საკითხებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ჩანაფიქრთან დაკავშირებით. შაბათი დღისთვის რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. პირადი ურთიერთობა, სამი არკანის ინფორმაცია. არა, ჯერ შევეკითხოთ ზოგადად ყველასთვის შაბათი დღე როგორი იქნება, ნახოთ აბა. 1 2 3 1 2 3 განახლების პერიოდს გადიხართ თქვენ. ბედის ბორბალი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. რაღაცა წარსულში მიდის, მაგრამ თქვენ ჩანხართ როგორც ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება თქვენი საწინააღმდეგო სქესისთვის, ან ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ვისთანაც გეგმავთ ურთიერთობა შაბათ დღეს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. აი ესე გამოიყურება მოკლედ, ზოგადად. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. აი, ნახეთ, ფორტუნა თქვენს მხარეს არის შაბათ დღეს. ეხლა ვნახოთ სამ არკანი ყველაფერთან მიმართებაში. პირადი ურთიერთობა. სამი არკანი რას გვეუბნება, ნახოთ. პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შაბათი დღის ინფორმაცია. როგორ ხედავს შაბათ დღეს და თქვენს პირად ურთიერთობას, საყვარელ ადამიანთან თქვენს ურთიერთობას. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც იკავებს თავს ურთიერთობაზე, მაგრამ ემოციური გარღვევა და გამარჯვების მიღწევა. რასაც თქვენ ვერ ბედავდით ამდენხანს, თქვენ გაბედავთ. აი ნახეთ, აქ ამოვიდა აი ეს არკანი, ტუზის ხმალი. ეს არის საკუთარ თავზე გამარჯვება და ტრიუმფალური სვლა. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოკლედ აქ ჩანს პირად ურთიერთობაში თქვენი გამარჯვება და თქვენი საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელიც მოაბიჯებს თქვენკენ, თქვენი შეხვედრა, ან თქვენი დაკონტაქტება, ნუ აი რაღაცნაირად ხდება. ყოველ შემთხვევაში დარეგულირება ხდება ამ ურთიერთობის, ამისი ნიშნები შეიძლება გამოჩნდეს შაბათ დღეს, ან შეიძლება უბრალოდ შეხვდეთ ერთმანეთს. თუ შეხვედრა არ ჩანს, მაშინ ნიშნები აუცილებლად გამოჩნდება. ეხლა ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. სამი არკანი. შაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ტარო? ოქროს ტარო. კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, თქვენს წამოწყებულ საქმეს. შაბათი დღის გადასახედიდან. და ცოტა მომავალიც. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. რაღაცის მოლოდინში ხართ. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. ერთი პერიოდი, სიმძიმე მთავრდება და ეხლა ხართ როგორ იცით, რაღაც ორი არჩევანის წინაშე გეხართ და ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი, რომელ გზას გაყვეთ, ამას თუ იმას. და იცი, კარგი იქნება აქ თუ მედიტაციის ტექნიკას მიმართავთ, მედიტაციას თუ ჩაატარებთ.
და ნახეთ ჩანს თქვენი მიზანი, თქვენი ოცნება, უფრო სწორად რაღაც წარმატება ჩანს თქვენი და ამისთვის გაგვდიცით პოტენციალი, გაგაჩნიათ თქვენ ენერგია, პოტენციალი, აზრი, ცოდნა, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაცას, წარმატებას. აბა ვნახოთ კიდევ, განვავრცოთ ეს თემა, წარმატებას ამომავლოთ თქვენ ცხოვრებაში. კი, ცუდი რაც იყო, ყველაფერს წარსულს ჩავარდება. გამოსავალიც გამოჩნდება. და აი აქ ჩანს ტუზის კვერთხები, თქვენი ენერგია ჩანს და თქვენი მიზანსწრაფვა ჩანს, რომ აი ეს ამას უნდა მივახციო. აი რაღაც ესეთი დასახული გაქვთ მიზანი და რა თქმა უნდა მიღწევათ ჩანს, მიზნის მიღწევა ჩანს. ეს არის ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები. კი ბატონო, შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე. შაბათი დღის გადასახედიდან როგორ გრძნობთ თქვენ თავს? ხომ არ ნერვიულობთ? თქვენი შფოთვები. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენი ჯანმრთელობას, თქვენს ემოციებს ჯანმრთელობასთან მიმართებაში. აბა ვნახოთ. შაბათი დღის. უფ, როგორ ნერვიულობთ? ჯანმრთელობა ჩანს ძალიან კარგი. აი ნახეთ გამოჯანმრთელება უფრო სწორად. თუ რამე პრობლემა გამოჯანმრთელება ჩანს, თუ არა და აი ასე გამოიყურებით, გირგიტი გაგალივით. ჯანმრთელად, მაგის თქვა მიდა. ემოციები აკონტროლეთ, სხვა არაფერი არ გინდათ. აი ნახეთ, აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. რა არის ეს, რას ნიშნავს დაფარული ინფორმაცია? თქვენი ემოციები ჩანს. მარტოობა, მარტოობას ვერ უმკლავდებით, თითქოს აქ სიტუაცია ჩანს. შეიძლება მარტოობაც არ იყოს, მაგრამ რაღაცა გზების ძიებაზე აქ საუბარი. რა გზა გამონახოთ, როგორ მოიქცეთ? მოკლედ თქვენ გეფიქრებათ რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა. არადა ჯანმრთელობის პრობლემა არის თქვენი ემოციებში, ნერვული, ემოციური პრობლემა. სხვა პრობლემა თქვენ არ აქვთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი, მზე. ვისაც შვილი არ ყავს, იმას შვილი ეყოლება, ანუ დაფეხმძიმება ჩანს, აი ესეც არის. შემდეგ არის ესეთი სიტუაცია, როგორ დგას საზოგადოება თქვენს მიმართ? როგორ დგას საზოგადოება თქვენს მიმართ? ხალხი, მოშორნე თუ მოკეთე ადამიანები? ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო, მოკეთე და მოშორნე ადამიანებს. მოშორნე და მოკეთე ადამიანებს როგორ ხედავს? ვნახოთ, აბა მოკეთე ადამიანები. კი ბატონო, ჩანან. იცით რა, მოშორნე ადამიანები ჩანან, მოშორნე ადამიანები და მინდა გირჩიოთ, რომ იყავით ქველმოქმედი. თუ თქვათ რამის იშოვით, ხო, თუ თქვათ სამყაროდან რამე მადლი წამოვა თქვენზე, გაეცით. თქვენ ახლა ინტუიციურად მიხვდებით, ვისგანაც მოდის ეს შური. მიხვდებით, ვინც ცოტა ამრეზით გიყურეთ, ვინც ცოტა ისე უარყოფითად გიყურეთ, პატივი ეცით და ეგ გაუკვირდეს იმ ადამიანს, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ ასე გიყურებთ, თქვენ მას პატივს სცემთ. ანუ გააბოროტებთ, ასეთი საქციელი თქვენ მასში შეასუსტებთ აი უარყოფით დამოკიდებულებას, გესმით? და ის განიმშვალება თქვენს მიმართ უფრო პოზიტიურად, უფრო კეთილად. აბა ვნახოთ, კეთილი ადამიანები როგორ ხედავს კეთილ ადამიანებს. კეთილი ადამიანებიც არიან, რა თქმა უნდა, თქვენკენ, რა თქმა უნდა, რომლებიც ზრუნავენ თქვენზე, თქვენს ოჯახზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს კეთილდღეობაზე. ენერგიას გაძლევენ, მხნეობას გაძლევენ, ზოგი ფიქრებით, ზოგი მატერიალურად, ზოგი ფინანსურად გეხმარებათ. არიან ასეთი ადამიანები, ღმერთო გვიმრავლოს და გიმრავლოთ ასეთი ადამიანები. რაც შეეხება ბოლოს, ესე იგი შაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ მთელი კვირა ელოდებოდით შაბათი კვირის მოსვლას, ხო? მთელი კვირა. დადგა შაბათი დღე. ნახოთ აბა რას ხედავს შაბათ დღეს ჩანაფიქრის ასრულებაზე. როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს? ნახოთ. როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს? აბა ნახოთ შაბათ დღეს. ნახეთ,
თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, აი რაღაც სიტუაციის განახლება, სიტუაციის რეაბილიტაცია და რეანიმაცია ხდება. თითქოს გაცოცხლება საჭირო, აი ამ რაღაცა სიტუაციის, რაღაცა თემის წინაპლანზე წამოწევა. ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ადგილს ამ სიტუაციაში. თქვენს ადგილს, თქვენ მთლიანად აკონტროლებთ ამ სიტუაციას, თქვენ შუაზე. თქვენ შუაზე ატრიალებთ სიტუაციას და იმ ადამიანებსაც, ვინც ფიგურირებენ აი ამ სიტუაციაში. და მესამე არკანი. აი ნახეთ, თქვენი გამარჯვება, თქვენი ფინანსური უზრუნველყოფა. თქვენი ფინანსური უზრუნველყოფა, აშკარად ფინანსურად უფრო გიმართლებთ, ვიდრე პირად საკითხებში, აშკარა. აი ეს სამი არკანი, ანუ ეს უნდა გაჩვენოთ ახლა მე თქვენ, დასკრინეთ, შეინახეთ. შაბათი დღის ჩანაფიქრის განხორციელება, ნახეთ, წინავს პირდაპირ ისეთი ინფორმაციას და თვითონ არკანებიც ისეთია. დასკრინეთ, შეინახეთ, ეს არის თქვენი შაბათი დღის პროგრამა. თქვენი შაბათი დღის პროგრამა. წარმატება, მშვიდობა, ეს ეხება პირად ურთიერთობასაც, პირად ურთიერთობას, კონკრეტული პიროვნება თქვენ შკუაზე, თქვენ შკუაზე მოკავთ, ასე ვთქვათ, იმორჩილებთ როგორც სიტუაციას, ასევე ადამიანებს. თქვენ შეგიძლიათ შაბათ დღეს აი ესეთი რაღაცა მაგიური თვისება გამოავლინოთ, აი ესეთი. აი ნახეთ, დამორჩილება, ურჩი სიტუაციის, დაუმორჩილებელი სიტუაციის, შეიძლება კონკრეტული ადამიანის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენ წინაში გაიშალა ოქროს ტარო ასეთ თემაზე, შაბათი დღე, პროგნოზები, სიტუაციები. რაც უნდა გცოდნოდათ, გადმოგეცით ეს ინფორმაცია, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ აი ესე მქონდეს ხალისი დღეში რამდენჯერმე გავშალოთ თქვენთვის სრულიად უსასყიდლოდ აი ეს ტარო და მოგაწოდოთ ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ ისმინეთ, დიდი მადლობა, რომ იყურეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ ჰქონდეთ წვდომა ვიდეოებთან, ახლად ატვირთულ ვიდეოებთან. და აგრეთვე პირდაპირ ჩართვაში, ჩეტში, რომ ჰქონდეთ საშუალება პირდაპირ ჩეტში დასვათ, პირდაპირ ეთერში ერთი შეკითხვა. Ну, ესეთი პირდაპირ ჩართვები, ლაივ ჩართვები ეგრეთ წოდებული, ხანდახან იმართება, ხოლმე ხშირად არა. ატოლა ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, შემოკარგებო და იმიტომ ვიკავებ თავს, რომ პირდაპირ ჩართვებში, აი თქვენ ბევრი ხართ ხო? ბევრი ხართ და წარმოიდგინეთ, ესე იგი რამდენს უნდა გავცე პასუხი იმ თითო-თითო შეკითხვაზე. ძალიან დამღლელია, ძალიან. და ამიტომ ცოტა ვარიდებ თავს. ხო, ესე იგი, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი, მე ვიქნებით შუამავალი. აი ასეთნაირად ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ბედნიერი შაბათი დღე ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.